მოგესალმებით ეთერშია გურიის ახალი ამბები, მე თამთედოლიძე ვარ. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები დასრულებულია. ქვეყნის მასშტაბით ყველა საარჩევნო უბანი დაიხურა. ცესკოს ინფორმაციით უბნებზე საარჩევნო პროცესი მშვიდ ვითარებაში წარიმართა. ცესკოში გამართულ საინფორმაციო ბრიფინგზე ითქვა, რომ 17 საათის მდგომარეობით საარჩევნო უბნებზე 1,175,817 ამომრჩეველი მივიდა, რაც ამომრჩეველთა საერთო რაოდენობის 33.5%-ია. დღეს საქართველოში მუნიციპალიტეტების მერებისა და საკრებულოების არჩევნები ჩატარდა. არჩევნები 54 მუნიციპალურ ოლქში გაიმართა. ცესკოს წინასწარი მონაცემებით გურიის რეგიონის სამივე მუნიციპალიტეტში ქართულმა ოცნებამ და ამავე პარტიის მერობის კანდიდატებმა გაიმარჯვეს. ოზურგეთში 21 საათის მონაცემებით დათვლილია 36 უბანი, რომლის მიხედვითაც პაატა კუნჭულიას ხმა ამომრჩევლის 92%-მა მისცა. ხოლო გახარიას კანდიდატმა ალექსანდრე მენაბდემ ხმების 7% მიიღო. ჩოხატაურში 19 უბნის მონაცემების მიხედვით მინდია ჟღერიას მხარი მოქალაქეების 92%-მა დაუჭირა, ხოლო ნუგზარ ჩხიკვაძემ ლელოს კანდიდატმა ხმების 9% მიიღო. რაც შეეხება ლანჩხუთს, აქ 9 საათისთვის დათვლილი იყო 25 უბანი და აღნიშნული მონაცემებით ალექსანდრე სარიშვილს ამომრჩევლის 88%-მა მისცა ხმა, ხოლო გახარიას კანდიდატმა დავით ჩხაიძემ ხმების 11% მიიღო. საღამოს 16 საათზე დაიწყო მასშტაბური საპროტესტო აქცია თბილისში. ხელისუფლების შეცვლის მიზნით დაანონსებული აქცია რუსთაველის გამზირზე დაიწყო, სადაც პაატა ბურჭულაძემ დეკლარაცია წარადგინა და შინაგან საქმეთა სამინისტროს 6 ადამიანის დაკავება მოსთხოვა. ჩვენ როგორც პირველი გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ 6 ოცნების წევრ ადამიანზე. ვინ არიან მთავარი ბოროტმოქმედები ჩვენ ქვეყანაში, რომ აქამდე მოგეყვანეს და მოვიწყოთ მათი სასწრაფოდ დათხოვება და მიყვანა საპრობილეში. მე ეხლა წაგიკითხავთ ამ სიას, ყველას ცალ-ცალკე უყაროთ კენჭი. ნომერი პირველი ირაკლი კობახიძე, ნომერი 2 შალა პაპუაშვილი, ნომერი 3 აზორ ჩუვინიძე, ნომერი 4 მამუკა მდინარაძე, ნომერი 5 თეა წულუკიანი და ნომერი 6 ბიძინა ივანიშვილი. ამის შემდეგ აქციის მონაწილეების ნაწილმა ათონელის ქუჩაზე პრეზიდენტის სასახლესთან გადაინაცვლა, სადაც მოქალაქეებმა სასახლის აღებას სცადეს. სპეციალური დანიშნულების რაზმმა წიწაკის სპრეი და წყლის ჭავლი გამოიყენა. მოქალაქეთა დაშლა გაგრძელდა ორბელიანის მოედანზე. წყლის ჭავლის მიუხედავად აქციის მონაწილეები ადგილიდან წასვლას არ აპირებენ. მათ ბარიკადებად სკამები განალაგეს. ამ ეტაპზე რუსთაველსა და თავისუფლების მოედანზე ათასობით ადამიანი რჩება, რომლებიც დაშლას ჯერჯერობით არ აპირებენ. ოზურგეთში ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები ექსცესების გარეშე მიმდინარეობდა. როგორც გამოკითხული მოქალაქეები ამბობდნენ, მათ ხმა ქვეყნის მშვიდობას მისცეს. ნაწილმა კი ოპოზიციური ფლანგის გაძლიერების სურვილი გამოთქვა. რას გვეტყოდით და რა სურვილები გაქვთ? რა ვიცი, იმედიანი. განწყობა იმედიანია. რომ რას ისურვებთ საქართველოს ამ არჩევნებში? საქართველოს გამარჯვება. დამოუკიდებლობა, კეთილდღეობა. რა ვიცი. როგორ მიმდინარეობს, როგორ ფიქრობთ, რომ ძალიან ობიექტურად და ყურადღებიანია ყველა და რა ვიცი, ხალხიც მობილიზებულია, აგერ ეთყობა. მშვიდობა მინდა ქვეყანაში და გაიცხოვრება. მეტი არაფერი. მადლობა. ჯანმრთელობა მთავარია იყოს და ყველაფერს გაუძლებს ადამიანი. განწყობა როგორ იყო? ძალიან კარგი. რა თქმა უნდა, კარგი მოლოდინები. განწყობა? განწყობა შესაბამისი, ამინდი კარგია და განწყობა შესაბამისად კარგი. ანუ თქვენი არჩევანი რა არის? უკეთეს
მომავალს. უკეთესი მომავალი, რა თქმა უნდა. ველოდებით უკეთეს მომავალს. უკეთესი სიმოდით. შეიძლება რამეს მოვესწრო. თქვენ ყველაფერი კაის მოესწრებით, რა თქმა უნდა. მოლოდინები ახლა რა გითხრათ, ჩვეულებრივად გაგრძელდება, როგორც საჭიროა, ისე თავარია ჩამოყალიბდეს ახალი და ნორმალური ოპოზიცია, რომელიც ოპოზიციონერებას გაუწევს და არა ბრძოლას. ვისურვებდი, აი ასეთ ოპოზიციას ვისურვებდი. დღის პირველ ნახევარში საარჩევნო უბნებზე იმყოფებოდნენ ადგილობრივი თანამდებობის პირები და პოლიტიკოსები. საკუთარი არჩევანი დააფიქსირა გურიის გუბერნატორმა გიორგი ღურჯუმელიძემ, ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერობის კანდიდატმა პაატა კუნჭულიამ, მერმა ავთანდილ თალაკვაძემ და არჩილ თალაკვაძემ. თითოეულმა მათგანმა განაცხადა, რომ ხმა მშვიდობას მისცა. დღეს საქართველოში იმართება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები. გურიაში არჩევნები მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობს, ჩვენს დავაფიქსირეთ ჩვენი არჩევანი, ხმა მივეცი საქართველოში მშვიდობის შენარჩუნებას და გურიის სტაბილურ განვითარებას. ოჯახის წევრებთან ერთად გავაკეთე საკუთარი არჩევანი, ხმა მივეცი მშვიდობას. მადლობას ვუხდი მოქალაქეებს, ვინც უკვე მოვიდა და დააფიქსირა თავისი არჩევანი. ოზურგეთში საარჩევნო პროცესი მშვიდ გარემოში მიმდინარეობს და რაც მნიშვნელოვანია, ყველა მოქალაქეს აქვს შესაძლებლობა, რომ საკუთარი არჩევანი გააკეთოს. მშვიდობას არ აქვს ალტერნატივა, მშვიდობის ფასი ვიცით ყველამ და მშვიდობას ვუსურებ საქართველოს და მეტ განვითარებას ოზურგეთს. მე ხმა მივეცი ჩვენ საქართველოს ერთიანობას, სიძლიერეს და ჩვენი გუნდი გააგრძელებს ოზურგეთის განვითარებას. გურიატივი ესაუბრა იმ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებსაც, რომლებიც ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობას იღებენ. გახარია საქართველოსთვის და ლელო ძლიერი საქართველო ის პარტიებია, რომლებიც ოზურგეთში არჩევნებში აქტიურად იღებენ მონაწილეობას და მერობის და მაჟორიტარობის კანდიდატებიც ყავთ წარდგენილი. გახარია საქართველოსთვის პარტიულ ოფისში ამბობენ, რომ ამ ეტაპზე არჩევნები მშვიდად მიმდინარეობს და მნიშვნელოვან დარღვევებს ადგილი არ ქონია. ამ დროის მონაცემებით ხალხის მცირე რაოდენობა არის უბნებზე, ანუ ძირითადად ქალაქის უბნებზე მაქვს საუბარი, თუმცა ლიხაურში მაგალითად ჩვენმა წარმომადგენელმა თქვა, რომ შედარებით ბევრი ადამიანი იყო მისული. ვითარება არის მშვიდი, წყნარი, არაფერი ისეთი დარღვევა ჯერჯერობით ჩვენ ყურამდე არ მოსულა. მაგრამ დაბალი აქტივობის გამო ისეთი რაღაცა ცოტა ხალხშიც ნიჰილიზმური განწყობა არის და ამიტომ თუ შეიძლება ვისარგებლო თქვენი ეთერით და მოუწოდო ადამიანებს რომ მოვიდნენ არჩევნებზე და დააფიქსირონ თავისი ხმა. რაც შეეხება ლელო ძლიერ საქართველოს მაჟორიტარობის კანდიდატი ლავრენტი ქვილორია აცხადებს, რომ არჩევნები შანტაჟის, ზეწოლის და იძულების ფონზე მიმდინარეობს და დილიდან ამომრჩევლის მაღალი აქტივობა არჩევნების პროცესში სახელმწიფო მანქანის ჩართვას უკავშირდება. ფაქტიურად ჩანს, რომ აქტივობა იმ დონეზეა და იმ დონეზე გადაყავს სახელმწიფო მოხელეები თვითონ ოცნებას საარჩევნო უბნებზე, რომ აქტივობაა ძალიან დიდი. ოზურგეთის რაიონში უბნებზე, ქალაქშია შედარებით ნაკლები და ფაქტიურად დღის ბოლოსათვის აიწევს იქაც აქტიურობა. წინასწარ თქმა ძალიან ძნელია, ამიტომ არჩევნებში რამდენი წელია ჩართული ვარ და ამერი არჩევნები, ასეთი არჩევნები პირველადაა. რა თვალსაზრისით? თვალსაზრისით და ზეწოლა. ეგრეთ წოდებული ნაციონალების დროზე რომ ძახოდნენ ზეწოლა საერთოდ არ არსებობდა ზეწოლები ადამიანებზე დაშინებები სახურავს არ მოგცემთ ფაქტიურად სოციალურს გაგიუქმებთ სამსახურიდან გაგიშვებთ დღეისათვის სულ ეს იყო მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით კარგად ბრძანდებოდეთ